რას გაგიჩნდათ შეკითხვა, ალბათ საიდან გადაიღეს, როგორ გადაიღეს, ჩემი კორპუსია, ჩემი ყოფითი ცხოვრების რაღაც ის კადრები გამოდეს, თითქოს დიდი რაღაც უბედურება მოხდა. აი, შეხედეთ, აი აქ არის ეს კამერა, რომელიც რამდენიმე კვირის წინ დაამონტაჟეს და ამ კამერიდან მოხდა ამის გადაღება, როგორ ჩანს, როგორ მოვიდა ჩემთან ბაატა, როგორ ვაცილებ და როგორ ვაცილებ ამ დროს ჩემი შვილი ბრუნდება სკოლიდან, ვესალმებით მას და მოკლედ ჩვეულებრივი ყოფითი ცხოვრება რა. ამ კორპუსში ჩემთან ერთად ბევრი ადამიანი ცხოვრობს, მათ შორის ცხოვრობს ჩემი ძალიან კარგი მეგობარი და მეზობელიც იმავდროულად, ბაჩო ახალაია. ბრწყინვალე მეზობლობა და მეგობრობა გვაქვს ჩვენ. შეგ შემოვედი რომ ხმაური ნაკლებად იყოს. ეხლა მინდა მივმართო ზაზა შათერიშვილს, ბიძინას რუპორს. ზაზა შათერიშვილო, ამ ჩემ სადარბაზოში 20-მდე ბინაა დაახლოებით. და არსად ჩვენ გასახლება გადაბარგებას არ ვაპირებთ. აქ მცხოვრები კარგი ქართველი ოჯახები. ძალიან კაი სამეზობლო მყავს. თქვენი ოცნება, შენი და ივანიშვილის ოცნება უბრალოდ არ ახდება, არ უწერია ახდენა. ანუ ჩვენ არ გავსახდებთ. ბიძინა ივანიშვილი გასახლდეს აქედან და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილი მოშორდეს საქართველოს, რომ დანარჩენმა საქართველომ ვიცხოვროთ აქ და ჩვენი სივრცე, ჩვენი საცხოვრებელი სივრცე, ჩვენ სადარბაზოებში უცხოტომელები არ შემოასახლონ ეს არის გაცხადებული თქვენი მიზანი. კარგად იყავი. ოღონდ დაემშვიდობე შენ პატრონს და ის შენი პატრონი დაემშვიდობოს საქართველოს..